მოხერხებული მიმზიდველი და განძლე შეფუთვა პროდუქციის გაყიდვის მთავარი წინაპირობა. შესაფუთი მასალები აქამდე იმპორტით შემოდიოდა, ახლა მათი ადგილობრივი წარმოება ვითარდება. ოპულის სტრატეგიას ცვლის და აქცენტს მცირე ზომის სუპერმარკეტებზე აკეთებს, რა იცვლება საცალო ბაზარზე. იმპორტული ქათმის ხორცს ადგილობრივი წარმოება ანაცვლებს, თუმცა შემოტანილი გაყინული ბაკლების წილი ბაზარზე ჯერ კიდევ 70%-ზე რჩება. მთავარი დღეს 3 მაისს, ეს ბიზნეს კურიერია, მე კი მიშა სესიაშვილი გახლავართ და დღეს კვლავაც ბიზნესზე გესაუბრებთ. Მოგესალმებით. ეკონომიკური აღმავლობის ინიციატივის შეფასებით ერთ-ერთი მიზეზი, რაც სოფლის მეურნეობის ნაწარმის ტრანსპორტირებას, ლოჯისტიკას თუ შემდგომ უკვე ქალაქში რეალიზაციას აპკოლებს, განძლე მოხერხებული და რაც თავარია დაბალფასიანი შეფუთვის არარსებობაა. შედეგად შესაფუთი მასალები ფერმერებს ხშირად უცხოეთიდანაც ჩამოაქვს, თუმცა ფარული მოთხოვნა ახლა უკვე ადგილობრივმა წარმოებაც აითვისა. Სპეციალური წევო რენდი ფარესმა ქართველ მეწარმეებს საგანგებოდ ამერიკიდან ჩამოუტანა. უცხოელი ექსპერტი ეკონომიკური აღმავლობის ინიციატივის პროექტმა მოიწვია, რათა შესაფუთ კომპანიებს ახალი ტექნოლოგიების დანერგვაში დაეხმაროს. ვარდისფერი სითხე, რომელიც სახამებელში ერევა, წყალში არ იხსნება, ამიტომ მაღალხარისხიანი ყუთების წარმოების შეუცვლელი საშუალებაა. ეს წებო გოფირებულ მუყაოს ყუთებს ნესტისა და დაშლის განიცავს. ამიტომ კარგია ბოსტნეული, ცხილის, გაყინული და სხვა მალფუჭებადი პროდუქტების შესაფუთად. მისი მეშვეობით ლპობის დონე 50%-ით შემცირდება. შესაბამისად წარმოებლურობა გაორმაგდება. ამასთანავე გაიზრდება სურსათის უსაფრთხოების ხარისხიც. მუყაოს ხარისხი მთავარი უპირატესობაა, რომლითაც ჯორჯიან კარდბორდს, ისევე როგორც ბაზარზე მოქმედ ხუთ დანარჩენ ქართულ კომპანიას, უცხოური, განსაკუთრებით კი თურქი კონკურენტების ჯაბრიან. მიუხედავად იმისა, რომ ქართული შესაფუთი მასალები 15%-ით იაფია, სურსათის მწარმოებლებს მაინც ძვირი, ან თუნდაც მეორადი ყუთების ყიდვა ურჩევნიათ. ჯორჯიან კარდბორდში იმედოვნებენ, რომ სატესტო რეჟიმი დადებით შედეგს გამოიწვევს და არა მარტო ადგილობრივი, არამედ უცხოელი მომხმარებლების პრეტენზიებს დააკმაყოფილებენ. ევროპული სტანდარტების მიხედვით აქედან გასული საქონელი არ უნდა იყოს ჩადებული ხის ყუთში. შესაბამისად, ანალოგიური ზომების პარამეტრების ყუთი ჩვენ შეიძლება შევთავაზოთ მუყაოსი, რომელსაც გაიტანენ ჩვენი ექსპორტიორები და თავისუფლად შეიძლება მაღალი ხარისხის საქონელი გაუდეს, მაღალი ხარისხის შეფუთვა. ანუ ფასით შესაბამისი ამოიღონ მათ. ის, რომ ევროპელები შეფუთვას განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობენ, საფუძვლად კომპანიაში მარტივი სტატისტიკა მოყავთ. შესაფუთი მასალების მოცულობა ერთი მოსახლეზე საქართველოში წელიწადში 7 კილოგრამს შეადგენს, მაშინ როცა გერმანიაში 222 კილოგრამია. თუ კი შესაფუთი მასალების განძლეობა პროდუქციის ხარისხზე აისახება, შეფუთვის მიმზიდველი ვიზუალური მხარე და მოხერხებული დაფასოება გაყიდვების პირდაპირი სტიმულია. რას აქცევს მომხმარებელი ყურადღებას და როგორ პასუხობს ამას ბიზნესი, მწვანე კალათის დამფუძნებელი შალვა ბებოშვილი გვეთქვის, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. პირველ რიგში, რატომ მიხვედით ამ გადაწყვეტილებამდე, ამ ნაბიჯამდე, რომ უკვე სუპერმარკეტებისთვის და საცალო ქსელისთვის შეგეთავაზებინათ ასეთი ორგანიზებული ფორმა, ხო, თქვათ ბოსტნეულის თუ სოფლის ნობათის გასაყიდვად? Ну, ტენდენცია მიმდინარეობს ისეთი, დაუშვათ ელემენტარულად თბილისზე ვიტყვი, როდესაც ნელ-ნელა ვაჭრობა ბოსტნეული თარი თუ სხვა სოფლის პროდუქტი უკვე გადადის ცივილურ ფორმაში. ანუ ამ შემთხვევაში მეგულისხმობ ჰიპერმარკეტებს და მარკეტებს. ჰიპერმარკეტების და მარკეტების პირობაში რომ გადადის უკვე კლიენტი, ვინც მოდის, იმას უფრო რა თქმა უნდა სურვილი უჩნდება, რომ რაც შეიძლება ესთეტიკურად და მისთვის დაფასების მხრივ მიმზიდველი იყოს, ფასის მხრივ მიმზიდველი იყოს და მისაღებიც იყოს. მოსახერხებელიც, დიახ, რა თქმა უნდა, მოსახერხებელიც იყოს. ხელს გააყოლოს. დიახ, რა თქმა უნდა, ხა, ნუ შეუძლებელია რომ დაუშვათ იგივე პრინციპი დაუშვათ ჰიპერმარკეტებში იყოს, რა ვიღაცა 3 კილო აიღო, 5 კილო აიღო და არარენტაბელური არის, გამტანიარობა უფრო ნაკლებია დაუშვათ და არამოხერხებულია. ჩვენ დავიწყეთ ესე გძიება, რომ რა ფორმა შეიძლება მიგვეცა, ჩვენ ჩვენი სათფურები გვაქვს, ჩვენი ესე იგი მინდვრები, ჩვენი პროდუქცია მოყავს და დავიწყეთ ძიება, რომ რა ფორმით შეიძლება, რომ ჩვენ კლიენტზე მიგვეწოდებინა, მისთვის მოსახერხებელი იაფი რას თავარია, მარტო ხარისხზე არ არის. Ну ჩვენ შევქვენით ჩვენი დიზაინი. ასე როგორ შეიძლება ეს აისახოს?
Клиенти фактурат ეს ეს არის ზამთრის პროდუქტების შეფუთვა, ესე იგი სეზონურიც არის ეს, ესე იგი ეს არის ზამთრის შეფუთვების. Რატომ თქვა ზამთრის ეს იცავს? ესე იგი, იმიტომ რომ აქ ჩადის ესე იგი ცირე რაოდენობით პროდუქტი, რომელიც არის ძვირადღირებული კიტრი და პამიდორი ზამთარში. ამ შემთხვევაში ეს ტარა ფასს იტანს, მაგალითად ამ შემთხვევაში ამის და ეს არის ორ განყოფილებიანი. ორ განყოფილებიანია, დიახ, ხო, და აი ხო მეტი კომფორტისთვის. დიახ, კალათის ფორმა აქვს, აიღო ადამიანმა, წაიღო, ესეც იგივეა. ამაში ჩადის დაახლოებით 2 კილოგრამის მოცულობის ხილი ამბოსნეული, ამაში ჩადის 1 კილოგრამის მოცულობის. ეს საშუალება სიძლევა რომ დაუშვათ აქ გაუშვა 9 კილოგრამის პამიდორი, 9 კილოგრამის კიტრი, ანუ მარკეტინგული გათვლებითაც. დანაწევრებული შესთავაზო პირდაპირ. და უფრო იაფიც გამოდის, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს არ აქვს სურვილი იყიდოს კილოგრამი 2 კილოგრამი, მაგრამ აქვს სურვილი იყიდოს 1 კილოგრამი 2 პროდუქტი. ჩვენ ვაწვდით, ანუ ჩვენ ფაქტიურად დავიწყეთ ძებნა იმისი, რომ როგორ მოვერგოთ კლიენტს და როგორ შევქმნათ მას კომფორტი და მიმზიდველობა, რა თქმა უნდა, ხა თუ დააკვირდებით ჩვენ ტარას, ხა მე არ ამგონია რომ ამის ანალოგი საქართველოში არ ნახე კონდეთ. ეს არის საქართველოში წარმოებული, არის ეგეთი ჯგუფი, რომელიც ჩვენაირად ყვა იდეალისტები არიან, ლეგი ჯგუფი, ეგეთი ჯგუფი და ერთად ვიმუშავეთ, ორი თვე დაგვჭირდა და ტარა იგივე ფორმა, ფერი ერთად შევამუშავეთ და აბსოლუტურად თავარი ალბათ ეს არის რომ შესამჩნევი გახდეს, ანუ დანახვადი იყოს. ჩვენი ელემენტარული ქსელი, აი გუდვილში ელემენტარულად რო შევძანდეთ, ესე იგი ფაქტურად უკვე ჩვენ გაგვიშთა ჩვენი კლიენტი, ადამიანები შემოდიან თუ არა კონკრეტულად იციან, იმიტომ რომ ეს უკვე ბრენდია და ბრენდსენდობია უკვე, გამიგეთ? ანუ ეს იციან რომ ეს არამარტო კიდით, არამედ მოყავს კიდევაც და თან პასუხს ვაგებთ, იმიტომ რომ თვითონ წარწერებით შეფუთოთ, რა თქმა უნდა, სტიმულს ვაძლევთ კლიენტს, რომ ეს ჩვენი წარმოებულია, ეს არ არის რომ რაღაცა ეკოლოგიურად სუფთა, ჩვენ ვაგებთ პასუხს, ანუ ჩვენი თავით ვაგებთ პასუხს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ამ ორიგინალური იდეის კიდევ უფრო გავრცობაში და განვითარებაში. საცალო ბაზრის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშე კი პოპული ბაზარზე თავის სტრატეგიას ცვლის და ამიერიდან აქცენტს უფრო მცირე ზომის სუპერმარკეტებზე გააკეთებს. კომპანიამ 2XL-ის ფორმატის სუპერმარკეტი უკვე დახურა, დანარჩენები კი ზომებში მნიშვნელოვნად შეკვეცა. ამგვარად კომპანია ფოკუსირებას თავის ერთგულ მომხმარებელზე მოახდენს. ჩვენ ბიზნესის განვითარების ახალი სტრატეგია ავირჩიეთ და გადავწყვიტეთ მსხვილი მაღაზიები შედარებით მცირე ზომის ობიექტები ჩაგვენაცვლებინა. ეს რამდენიმე მიზეზმა განაპირობა. პოპულმა მოახდინა ინვესტირება ცენტრალიზებულ წარმოებაში, რამაც გამოათავისუფლა რამდენიმე სათავსო მსხვილ მაღაზიებში, სადაც ადრე საკვების წარმოება ხდებოდა. მეორე მიზეზი გახლავთ ის, რომ გვინდა პოპულის მაღაზიები თბილისის ყველა უბანში გავხსნათ და მომხმარებლისთვის უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ. მსხვილ მაღაზიებში ყოველთვის საყიდლების გრძელი სიით მოდიან და დიდ თანხებსაც ხარჯავენ. მცირე ზომის მაღაზიები კი სარგებელს თავიანთი მოხერხებული ადგილმდებარეობით იღებენ. ეს განსხვავება პროდუქციის ასორტიმენტზე და საფასო პოლიტიკაზეც აისახება. რთულია სხვადასხვა ფორმატზე გააკეთო ფოკუსირება, ამიტომ გადავწყვიტეთ მცირე ფორმატი შევინარჩუნოთ. დახურული მაღაზიების სანაცვლოდ ჩვენ უკვე გავხსენით ორი მცირე ზომის მაღაზია. მესამე კი დადიანის ქუჩაზე ამ დღეებში გაიხსნება. ჩვენ ახლა პოპულის საწარმოში ვიმყოფებით, სადაც ყოველდღიურად ათეულობით დასახელების პროდუქტს ვამზადებთ და ჩვენს ქსელში ვგზავნით. ამ სახის საწარმოს არსებობა ჩვენი ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს საშუალებას გვაძლევს ბაზარზე უპირატესობა მოვიპოვოთ ხარისხისა და ფასის საშუალებით. ჩვენ ნედლეულის დიდ ნაწილს ადგილობრივი მომწოდებლებისგან ვიღებთ, რადგან ამგზით უფრო იაფი პროდუქციის წარმოებას ვახერხებთ. ეს კი ჩვენი ლაბორატორიაა, სანამ საკვები თაროზე მოხვდება, აქ ყოველდღიურად მოწმდება. ვახდენთ პროდუქტის ორგანულ, ქიმიურ და მიკრობიოლოგიურ შემოწმებას, რათა მაღაზიაში დაბინძურებული საკვების მოხვედრა გამოვრიცხოთ. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მომწოდებლები ვალდებულნი არიან, უკან დაიბრუნონ ის პროდუქტები, რომელიც სტანდარტში ვერ ჩაჯდება. რამდენჯერმე იყო შემთხვევა, როცა თაროზე ბადაგასული პროდუქცია მოხვდა, რის გამოც მომხმარებელი დაზარალდა. შემიძლია ვთქვა, რომ ეს დრო წარსულს ჩაბარდა. ეს არის პოპ-არტ კარდი, რომელიც პოპულმა დიდი ხნის წინ გამოუშვა. გვაქვს ახალი ლოიალტი კარდ პროგრამა საჩუქრებზე. ქულების დაგროვების ფასი 10-დან 8 ლარამდე შემცირდა. ჩვენ განვაახლეთ საჩუქრების ასორტიმენტიც. აქ არის ნივთები, რომელიც ყოველდღიური მოხმარებისაა და მათი მიღება ჩვენს მომხმარებელს პოპულის მაღაზიათა ქსელში უკვე ხვალიდან შეეძლება. კომპანიის განახლებულ სამოქმედო გეგმას და ბაზრის მისეულხედვას ახლა პოპულის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ოთო შამუგია წარმოგვიდგეს პირდაპირ ეთერში. მოგესალმები ოთო და პირველ რიგში მინდა გითხო, რატომ გადაწყვიტეთ, რომ თქვათ ასეთი ფორმატით, უფრო ბევრი, მაგრამ პატარ-პატარა, უფრო მასშტაბებით პატარა მაღაზიებით მიხვიდეთ მომხმარებელთან? რა ცდილობთ? ხომ არა, რომ ხომარცილობთ იმას, რომ უფრო ახლოს მიხვიდეთ თქვენ მომხმარებელთან და უფრო უშუალო კავშირი დაამყაროთ მასთან? ბუნებრივია, ხა ჩვენ რა გათვლას გავაკეთეთ, იქიდან გამომდინარე, რომ დავაპატარებთ ზოგი XL-ის მაღაზია, ზოგიერთი დავხურეთ. გამოწვეული იყო იმით, რომ მომხმარებლისთვის უფრო ხელმისაწვდომი გამხდარიყავით და გარდა მაგისა,
არის რიგი საკითხები, რომელიც საჭიროებს ანალიზს. Მაგალითად ის გადაწყვეტილება, რომ შემცირდა Excel მაღაზიები. Იყო გამოწვეული იმით, რომ სხვადასხვა ფორმატის მაღაზიები საჭიროებს სხვადასხვა მართვას. Შესაბამისად ამ კომპეტენციების გადანაწილება როარ მომხდარიყო არასწორად. Გათვლა გაკეთდა იმაზე, რომ ძირითადი ორიენტირი აგვიღო მცირე ფორმატიან მაღაზიებს, რომელიც თავდაპირველად იყო პოპულის დანიშნული. Სწორად ამიტომ ეხა ძირითადად ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია არის სამეზობლო და ის პატარ-პატარა მაღაზიები, რომელიც სამეზობლო. რატომ ასეთი აუდიტორია, რატომ სამეზობლო ვთქვათ სუპერმარკეტის სტატუსი? ანუ ხო არ ნიშნავს ეს იმას, ვთქვათ ასეთ მომხმარებელში უფრო ადვილია ლოიალური კლიენტის შექმნა და შენარჩუნება? ბუნებრივია, ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, მაგრამ გარდა ამისა თვითონ ეს ახლოს მდებარე მაღაზიები კეთილგანწყობას იწვევს მომხმარებელს. დამატებითი კომფორტია. დამატებითი კომფორტია, იმიტომ რომ სახლთან არის ახლოს. გარდა ამისა დავინახეთ, რომ უფრო დიდი პოტენციალი არის ზუსტად ამ ბაზარზე, იმიტომ რომ არაორგანიზებული რიტეილია, ძირითადად ჩვენი კონკურენტები არიან პატარ-პატარა მცირე ზომის მაღაზიები. Და თვლით რომ ამ მიმართულებით განვითარება გაცილებით. Და ის ფაქტორი რომ თქვენ უფრო ახლოს მიხვდით მომხმარებელთან, ბუნებრივია ალბათ უნდა აისახოს თქვენს საფასო პოლიტიკაზეც, ალბათ როდესაც სახლთან ახლოს გაქვს სუპერმარკეტი უფრო ლიბერალურ ფასეულობების უმცირე. თქვენ როგორი მიდგომა აქვთ ამ შემთხვევაში? პირველ რიგში როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ამ მიმართულებით წავსულიყავი და მცირე ფორმატებზე აკვეყო ეს გათვლა გაკეთდა იმაზე, რომ საფასო პოლიტიკაც გარკვეულწილად შესრულებული. ანუ რა მიმართულებით და როგორ? პირველად მოხმარების პროდუქტებზე, ეს არის პირველი ორიენტირი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამით იწყება შემდგომ უკვე საფასო, ზოგადი საფასო პოლიტიკის ჩამოყალიბება. ერთ-ერთი სიახლე, რაც იყო ჩვენთან ორგანიზებულ რიტეილში რეალურად პირველი იყო პოპული, რომელმაც მომხმარებელს შესთავაზა მაღალი ხარისხის 50 თეთრიანი პური, რომელიც დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად გაყიდვადი, ანუ ბესტსელერია. ამართლებს მიდგომა. თავისთავად ამართლებს და აქედან გამომდინარე, ამაზე არ შევჩერდებით და ბუნებრივია სხვა პროდუქტები, რომელიც სამახარებლო კალათაში შედის, ასევე არანაკლებ პოპულარული იქნება და ხელმისაწვდომია მომხმარებლებს. და თვითონ ასორტიმენტის გადახედვა თუ მოხდა გამომდინარე იქიდან, რომ თქვა სეგმენტი ოდნავ შეიცვალა და თქვა ორიენტირება გაკეთდა უფრო ლოკალურ სამეზობლოზე, ხო? ასორტიმენტი თუ გადაიხედა და თუ შეიცვალა რაიმე. სხვათა შორის მიუხედავთ იმისა, რომ მაღაზიები ზომით შემცირდა და იდეაში უნდა იტანდეს ნაკლებ პროდუქციას. ჩვენ პირიქით წავედით, ანუ ასორტიმენტი უფრო გავზარდეთ და რეალურად დღევანდელი მაჩვენებლებით 30%-ით არის გაზრდილი ასორტიმენტული ერთეულების რაოდენობა. Но შესაბამისად, ну, ეს იმით იყო გამოწეული, რომ მეტი არჩევანი შეგვეთავაზა მოხმარებელს. ბუნებრივია, უფრო მეცელდება მოხმარებელი წლიდან წლამდე და ფაქტობრივად ყოველდღიურად. Да, თქვათ ორი სიტყვით რო შევეხოთ წარმოებასაც, ანუ თქვათ გასაგები რო თქვათ Excel-ის ფორმატის მაღაზიები დახურეთ, მაგრამ რჩება წარმოება, რომელსაც ასევე ინტენსიურად ცდილობთ რო განავითაროთ. რატომ? რას გაძლევთ ეს თქვენ? Იყო რიგი საკითხები უფრო ძირეული, რომელიც თავდაპირველად უნდა გადახედულიყო. ანუ ის, რაც მომხმარებლისთვის თვალსაჩინო არ არის გარეგნულად. ამ საკითხების გადაჭრა ხდება ისე, რომ ეს მომხმარებელი საერთოდ ამ პროცესებს ვერ ადევნის თვალყურს. ერთ-ერთი თემა იყო ზუსტად ეს, რომ ხარისხის კონსისტენცია მომხდარიყო, რომ ერთნაირი ხარისხი ყოფილიყო მთლიანად Excel-ში. დიდი ფორმატის მაღაზიებს საკუთარი წარმოება ჰქონდათ. აქედან გამომდინარე, გემო პოპულის წარმოების პროდუქციაზე შეიძლება სხვადასხვა ყოფილიყო. სხვადასხვა იყო. სწორედ ეს არის ერთ-ერთი უპირატესობა, რაც ანუ ეს ერთიანი სისტემით გაძლიერებით უფრო რა თქმა უნდა, განაწილებას და ამის კონტროლიც და ბუნებრივია ხარისხის კონტროლზე მაქვს საუბარი, ესეც უფრო დაბალანსდა თავისთავად. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ახალი მიდგომით, ახალი სტრატეგიით თქვენ საქმიანობაში. დიდი მადლობა. Და დღის სხვა სიახლეები, სავაჭრო სამრეწველო პალატა ქართულ ბიზნეს კომპანიებს ჩინეთსა და სამხრეთ კორეაში ივნისში დაგეგმილ ბიზნეს ფორუმებში მონაწილეობისთვის ეპატიჟება და მათგან შესაბამისი განაცხადების წარდგენას ელის. ივნისისთვის შანხაიში, ჰონკონგსა და სეულში პრემიერ-მინისტრის ვიზიტია დაგეგმილი და ქართველი ბიზნესმენებსაც ადგილობრივ კოლეგებთან შეხვედრის შანსი ექნებათ. ვიზიტისას ფასდაკლებით ისარგებლებენ ის ბიზნესები, რომლებიც პალატის გოლდენ სტატუსით სარგებლობენ. დღეს გოლდენ სტატუსი პალატისგან კიდევ 10-მა კომპანიამ მიიღო, მათ შორის ვისოლმა, საქართველოს ბანკმა, GPC-მ, პოპულმა და ელმავალ მშენებელმა.
გვაქვს ბაზა დაახლოებით 6-7-მდე მსხვილი განახლებული როგორც იქ საქართველოში, ასევე სხვისი ძირითადად უცხოეთში ვიზიტებით ინტერესდებიან ხოლმე მსხვილი განახლებული ბუნებრივიც არის ვინაიდან ეს ფინანსურ დანახარსთან არის დაკავშირებული და ძირითადად ესენი არიან ექსპორტიორები და სხვებისთვის ეს თქვა ნაკლებად მნიშვნელოვანია, თუმცა არის ხოლმე ხშირად საშუალო კომპანიები რომლებიც საკმაოდ აქტიურობენ განსაკუთრებით კონსალტინგის კუთხით, არის ბევრი კომპანია რომელიც თქვა ჩვენი მუდმივი კლიენტია ამ თვალსაზრისით. ჩვენ ყველა მათგანს დაუგზავნით, ახლა ამ კვირაში ხდება უკვე დაგზავნა, ვინაიდან პროგრამა შედგენილია და ვინც გამოგვეხმაურება დაახლოებით როგორც წესი ჩვენ ვიზიტში მონაწილეობას ღებულობს ხოლმე 10-დან 15-მდე კომპანია. რეკლამის შემდეგ გაყინული იმპორტის ჩანაცვლებას ქათმის ხორცის ადგილობრივი წარმოება უკვე ეტაპობრივად იწყებს, ასე რომ დაგველოდით. განვაგრძოთ ბიზნეს კურიერს. საქართველოში ფრინველის ხორცის წლიური მოხმარება 20000 ტონაა, რომლის 70%-ით იმპორტია და ის ქვეყანაში ძირითადად გაყინული ფორმით შემოდის. ბუნებრივი ადგილობრივ წარმოებასა და იმპორტ შორის ასეთი სხვაობა ამ სფეროში ინვესტირების საკმარის სტიმულს აჩენს. მითუმეტეს, რომ ქათმის ახალ ხორცს მოხმარებელი გაცილებით ლოიალურად უდგება ვიდრე გაყინულს. იმპორტული ხორცის 2-დან 14%-მდე ჩანაცვლებას კი ამერიდან თელავში ქართულ გერმანული ინვესტიციით გახსნილი ახალი ფერმაც შეეცდება. ეს ციცილები თელავის მეფრინველეობის ფაბრიკის ინკუბატორში რამდენიმე დღის წინ გამოიჩეკნენ. ფაბრიკა, რომელიც 20 წელი გაჩერებული იყო თავის დროზე, კვერცხით და წიწილით კახეთის რეგიონს მთლიანად ამარაგებდა. სანდრო დოროყაშვილმა საწარმოს აღდგენა შვილთან ერთად გადაწყვიტა. გერმანელი პარტნიორი მოიძია და საქმეს შეუდგა. ბიზნესში საწყის ეტაპზე 800000 ევროს ინვესტიცია ჩადეს, რაც ფაბრიკის თანამედროვე საწარმოო ხაზებით აღჭურვას მოხმარდა. მოიძია გერმანელი პარტნიორი, რომელთანაც ერთად შემოიტანა დაანგა მოწყობილებები და რომელთანაც ერთად ჩვენ დღეს ვართ მზად იმისათვის, რომ წარმოება დაიწყოს მუშაობა. ამჟამად უკვე დაიწყეს პირველ ეტაპის სამუშაოები. ინკუბატორში პირველ ეტაპზე ბროილერის ჯიშის წიწილებს გამოჩეკავენ, რომლებიც სტრაფის ზრდით გამოირჩევა. 25 დღეში შეუძლია ამ ჯიშმა მოქცეს 2 კილოგრამი ცოცხალი წონა. დაგული წონით სადღაც 1.8 კილო იქნება. ესე იგი, ეს არის სტრაფის ზრდი ჯიში, რომელიც აი მოკლე პერიოდში იძლევა მაღალ წონას. ბროილერის წიწილებს ადგილობრივ მოსახლეობაზე და ფერმერებზე გაყიდიან. როგორც ამბობენ, ამ ჯიშის გაზრდა სახლის პირობებშიც უპრობლემოდ არის შესაძლებელი. ფაბრიკიდან ერთი დღის გამოჩეკილი წიწილის ყიდვა მსურველებს ლარნახევრად შეუძლიათ. დაინტერესება ახლა ჯერჯერობით ბროილერის ჯიშის მიმართ იწყება, ამჟამად იწყება უკვე, იმიტომ რომ მათ შეხედეს ჩვენთან, რომ იზრდება კარგად და ჩვენ იმათ აუხსენეთ, რომ შეიძლება ამ ჯიშის გამოყვანა ჩვეულებრივად გაზრდა ეზოში და შენახვა ადგილობრივ პირობებში და ამიტომ მოთხოვნილება უკვე მოსახლეობიდან დაიწყო აი ამ ფრინველის შესყიდვას. წიწილის გარდა საწარმოდან კვერცხსა და ხორცსაც გაყიდიან, თავდაპირველად კახეთში, შემდეგ კი თბილისსა და რუსთავში. ფაბრიკის წარმადობა ამჟამად 110000 ფრთაფრინველია, რაც ეტაპობრივად შესაძლებელია 1.5 მილიონამდე გაიზარდოს. საქართველოში და ალბათ ამიერკავკასიაშიც უმსხვილესი მეფრინველეობის ფერმა კი მარტყოფში შენდება, რომელიც იმავდროულად აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებისა და მეცნიერებისთვის სასწავლო კვლევითი ბაზაც იქნება. სხვა დეტალებს ახლა აგრარული უნივერსიტეტის რექტორი ლაშა გოცირიძე გვეტყვის. მოგესალმებით ჩვენ სტუდიაში კიდევ ერთხელ და პირველ რიგში, ანუ ის ფაქტი, რომ თქვათ მოხდება ამ კონკრეტულ საწარმოში თანამედროვე მეთოდოლოგიის შემუშავება, დანერგვა, მუდმივი კვლევა, ძიება, თქვათ რა ახალი მიმართულებების განვითარება შეიძლება, რას მისცემს ეს ზოგადად სოფლის მეურნეობა და რას მისცემს კონკრეტულად აი მიმართულებას, რასაც მეფრინველეობა ქვია. ეხლა თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ეს ბაზარი არის განუვითარებელი და პრაქტიკულად ძალიან ბევრი პროდუქციის უდიდესი ნაწილი შემოდის იმპორტზე. რატო ხდება ეს? ანუ ჩვენი ადგილობრივი წარმოება არ არის იმდენად კონკურენტუნარიანი, რომ პრაქტიკულად გადალახოს თუნდაც ის ხოვობა, რა სხვაობითაც შეუძლიათ უცხოელა, იგივე ბრაზილიის თუ ამერიკის შეერთებული შტატების ფრინველის ხორცის წარმოებლებს აჯობოს მათ ფასში, აჯობოს ფასში იმ დოზით, რომ ტრანსპორტირების ხარჯი, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ხარჯი, გადაფაროს და გაუწევს კონკურენცია. და ზუსტად ესე თანამედროვე ტექნოლოგიების საწარმოები, რომელიც ეხლა დღეს შენდება და რომელიც ეხლახან გაიხსნა თელავში,
Amas ჭირდება შესაბამისი კადრები, ანუ აუცილებელი არის რომ კადრები იყოს მომზადებული თუნდაც უკვე საწყის ეტაპიდანვე სტუდენტობიდანვე, რათა მათ არა მარტო აუდიტორიებში გაიარონ მომზადება, თეორიული მომზადება, არა მარტო ლაბორატორიებში გამოიჯობესონ თავიანთი უნარჩვები, არამედ პრაქტიკაში შეძლონ ცოდნის და უნარის გამოცდილების მიღება, რათა შემდგომში მათ შეძლონ ასე თანამედროვე ქარხნებში მუშაობა. What home are head of Saubrutim as Samuel in Portulia, the Amish Channel Slubus set up over the Achtins at Gilbert and Muba. From what qualifiably veterinary home means Amimatulatims. I think other people got deputy to Aram Didimotona mines. Yes, Motono get Ariski de Watsundro, practical machinable public of the Shenbar, Amish Manish Nebelium. Quale zegi khteba qualifitsur kadrebze motkhona da zusad amitomats aris rom chven uke dgesve davitsqet tanamshromloba aset satsarmodobta rom ara marto chvema studentema gaiaron praktika da uke momzadnen magal qualifitsur specialistebat aramet aset chvens metsnerebsats khondet sashvoleba rom ak adgilze gaetson im siakhlebs ra siakhlebi chemodis sopliovshi da im tanamedrovo tekhnologiebs ra tekhnologiebtats khteba mefrinolobis biznesis tsarmobavdur es ari autsilebeli rata shemdgomshi shezlon კარგი თანამედროვე სპეციალისტების მომზადება. უძმივოთ ახალი მეთოდოლოგიის და ახალი მიდგომების დანერგვა ეს ჩემი საზრით მაგალითად იგივე მარტყოფის მეფრინველობის ფაბრიკის გახსნა ჩემი საზრით გამოიწვევს იმ საუცილებლობას რომ დღეს საქართველოში არსებული მეფრინველობის კომპანიები რომლებიც ამ ბიზნესში არიან დაკავებული გადახედავენ თავიანთ ბიზნეს გეგმებს და ისინიც ასევე იფიქრებენ უკვე თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანაზე და თანამედროვე ტექნოლოგიების რაც აზრდის წარმოებლურობას და შეამცირებს რა თქმა უნდა და რაც ნიშნავს იმას რომ არა მარტო თავარი ამოცანა რა არის ხო ამ შემთხვევაში არა მარტო ადგილობრივი ბაზარი იქნება დაკავებული არამედ შესაძლებელი იქნება უკვე რეგიონში ექსპორტზე გასვლა ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებებს გისურვებთ ახალ წარმოწყებაში ამასობაში კი შუა დღის დროც დადგა რაც იმას ნიშნავს რომ შოუს წამყვანები ახლა თავა წარმოგვიდგენენ დღევანდელ თემებს მოგესალმებით ჩვენ რა თქმა უნდა მოგესალმებით სამი ვართ მაგრამ ნუ ეხლა ველოდები შემოვლენ ხო შემოვლენ ცოტა ხანში ალბათ აი არ შემოვიდა იმიტომ რომ ცოტა ადრე მოგვივიდა დღეს არა ბუნებრივად ადრე და ამიტომ არ შემოასწრე რაც შეიძლება თემებს ბავშვი ზაღზდა ალბათ არის სფერო რომელიც ყველას ძალიან აინტერესებს და ნუ ყველა მიიჩნევს ყველა მშობელი აბსოლუტურად საკუთარ თავს სპეციალისტად ბებიებზე რამდენი მშობელიც არის ჩემო იმდენი მოსაზრება და იმდენი სპეციალისტი არის ამ ქვეყანაზე და რჩევის მიცემა ყველაზე უმადურეს საქმეა თქვა ბავშვს ეს უნდა ეს უნდა მე ჩემი შვილია ყველაზე უკეთ ვიცი ესეთ რამე ხდება და ვისაუბრეთ ამის თაობაზე არა ლევან ნამდვილად და საერთოდ რამდენად ეს ასეა როგორ შეიძლება ესე იგი სწორია არ არის სწორია ეს ყველაფერი ჩვენი მიდგომა ხო მოდი მანახეთ. Და სწორედ ამაზე გვექნება დღეს საუბარი, აი ნიკას როგორც მშობელი შემოგვიერთდა და გვეთყვის თავის აზრს ამასთან დაკავშირებით. რამდენად სწორედ ვიქცევით ბავშვებთან მიმართებაში და მართლაც ვიცით თუ არა ის როგორ უნდა მოვიქცეთ. აბაია, შერას ისე. არა, არც მე ძალიან ბევრი კითხვები მაქვს და ვიცი რომ მე ძალიან ბევრი ძალიან მაინტერესებს და თვითონ ყველა მშობლისთვის ძალიან საინტერესო თემაა. ამ თემაზე თავის ჟურნალისტურ და მშობლურ გამოცდილებაზე გვესაუბრება ეკა ხოფერია, ხოლო პროფესორული თვალსაზრისით თავიანთ რეკომენდაციას მოგაწვიან ეკა ხოფერია, ნანა ღინჯილია, ვიფორდის საბავშვო ბაღიდან და თინათე ჭიჭარაული ბავშვთა ფსიქოლოგი. ასე რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გველის. ასევე გვაქვს მესამე ბლოკი, აბა ვინ დაანონსოს მესამე ბლოკს, ბაიკოჟენი და მე ვთქვა. აა შენი კომპიუტერი ჩაქრა არა უშენ. მესამე ბლოკში გვექნება ნიუტრენდზე საუბარი, არა ბაიკო? კომპანიაზე რომელმაც დიდი შეიტანა საქართველოს ბიზნესისა და მოდის განვითარების საქმეში და მე მგონი ძალიან საინტერესო ეთერი გვექნება ვისაც ესე იგი ბავში წავს ლამაზად ვისაც უნდა გამოიყურებოდა ჩაცმელს უნდა არ ჩამოშეს იმას რა ქვია მოდას და ჩვენი სტუმრები იქნებიან ჯორჯო არმანის Made to Measure გაყიდვების მენეჯერი ევროპულ ქვეყნებში ბატონი ვალტერ სიცილიანო რომელიც სპეციალურად არის შემოსული ახლა და ასევე ესე იგი ალბათონი ნონა მაჯავარიანი ხო და მე მგონი ძალიან საინტერესო ეთერი იქნება და არ უნდა გადავა ძალიან ვეცადეთ რომ 13:30-მდე მისულიყავით ჩართვით მაგრამ არ გამოგვივიდა მიშა წავედით ახლა დაველოდებით ჩვენს მაყურებელს საინტერესო და მრავალფეროვანი ეთერი იქნება როგორც ეკლექტური ძალიან ასე რომ უყურეთ შუადღეს დაწყებაზე ეთყობოდა
უყურეთ ჩვენ დღეს და ბიზნეს კურიერის Facebook-ზეც შემოიხედეთ Facebook-ის გვერდზე და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება ნებისმიერ თემაზე. Თუ smartphone-ი ან პლანშეტი ახლა ხელთ გაქვთ, შეგიძლიათ ეკრანზე გამოსახულ QR კოდს პირდაპირ დაუმიზნოთ და იქ მოხვდებით, სადაც საჭიროა. ბოლოს კი დროა დღის სარფიანი მომენტებიც შევაჯამოთ. მაშასე. Გამოიყენეთ გამძლე და მიმზიდველი შეფუთვა და მოერგეთ მომხმარებლის გემოვნებას, ეს თქვენს გაყიდვებზე დადებითად აისახება. Საცალო ბაზარზე კონკურენცია მწვავდება, აქცენტი უკვე არსებული მოთამაშეები მყიდველთან სიახლოვეზე აკეთებენ. Კიდევ ერთი პერსპექტივა კი მეფრინველეობაა, სადაც კვალიფიცირებული მეფრინველეების უკვე დეფიციტი იქნება. დღეს უნდა ეს იყო მეხვალამდე გემშვიდობები და დარჩენილი დღის სარფიანად გატარებას გისურვებთ. ნახვამდის.